გვაქვს ძალიან კარგი და სასიამოვნო სიახლე ჩვენი კურიერების სახელფასო ნაწილში, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, მეორე ხელფასს, ბონუსს ჩვენი მხრიდან იმ შრომისთვის, რომელსაც ეს ადამიანები უდიდესი პასუხისმგებლობით ასრულებენ და ცდილობენ თითოეულ მომხმარებელს საუკეთესო გამოცდილება შეუქმნან. 1000 ლარიან ბონუსს კურიერები ყოველთვიურად მათი ხელფასისგან გამიჯნულად მიიღებენ. ჩემთვის როგორც კურიერისთვის, რომლის მიზანიც არის თითოეული სამუშაო დღე რაც შეიძლება ნაყოფიერი და პროდუქტიული გავხადო, ყოველთვიური 1000 ლარიანი ბონუსი კომპანიის მხრიდან კიდევ უფრო დიდი მუხტი და მოტივაციაა, რომ ჩემი საქმე რაც შეიძლება მაღალ დონეზე შევასრულო და მეტ მომხმარებელს გავუზიარო პოზიტივით. უმნიშვნელოვანესია ბენეფიტების ნაწილიც. კომპანია გვთავაზობს ისეთ ბენეფიტებს, როგორიც არის ჯანმრთელობის დაზღვევა. დაზღვეულია ჩვენი ტრანსპორტიც. გვყავს ტექნიკურად გამართული მოპედები, გვაქვს უზრუნველყოფილი საწვავი, ტექნიკური ხარჯები და ასე შემდეგ. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც შვებულების და ბიულეტინის ანაზღაურებაა. თუ ავად ვარ და ვერ ვახერხებ მუშაობას, ან შვებულებაში გავდივარ ჩემს ცოლშვილთან ერთად, არ მიწევს იმაზე ნერვიულობა, რომ ამ დროს შემოსავალს ვკარგავ. და პირიქით, შემიძლია მშვიდად გავატარო დასვენების პერიოდი ჩემს ოჯახთან ერთად. უკვე 5 წელზე მეტია, რაც მადარ დელივერში ვმუშაობ. ამის მიზეზი ვიტყოდი, რომ პირველ რიგში კონკურენტული ანაზღაურება და პირობებია. ჩვენი თანამშრომლობა შრომითი ჩაქრობის საფუძველზე ხორციელდება, რასაც ბევრი და მნიშვნელოვანი პლუსი აქვს. მაქვს საშუალება ვისარგებლო სხვადასხვა ტიპის ბენეფიტებით და მყავს საუკეთესო გუნდი, რომელთან ერთად მუშაობაც უდიდესი სიამოვნებაა.